მოგესალმებით მეგობრებო, დღეს მე წარმოგიდგენთ ვიდეო მიმოხილვას ბიუჯეტურ action კამერაზე, რომლის სახელიც არის Apeman A80, ესეთი მშვენიერი action კამერაა. მინდა გითხრათ მეგობრებო, რომ ეს კამერა მე არ მიყიდია, ანუ ეს გამომიგზავნეს ვიდეო მიმოხილვისთვის, ასე ვთქვათ. და მოდით ვნახოთ, ვიცი რომ ძალიან ბევრს გაინტერესებთ, მით უმეტეს ვინც იუთუბერები ხართ, და ვნახოთ ღირს თუ არა ეს კამერა $70. და ჩემი აზრით ალბათ ღირს. და კიდევ მინდა ორი სიტყვით გითხრათ მეგობრებო, ანუ მომავალში უფრო მეტი და მეტი ესეთი მსგავსი ნივთები წამოვა მიმოხილვისთვის, ასე ვთქვათ, რამოდენიმე უკვე გზაშიც არის და მინდა იცოდეთ, რომ ჩემ გამომწერებს ანუ თქვენ არ შეგიყვანთ მეგობრებო, არანაირ შეცდომაში, არანაირი რეკლამის გამო, რაც არის ყველაფერს ვიტყვი, ანუ პლუსებსაც და რა თქმა უნდა მინუსებსაც. ასე რომ მეგობრებო, იცოდეთ რომ არანაირი ასე თქვათ რეკლამა და დარეკლამება და ასე შემდეგ არ იქნება ჩემს არხზე. კარგით, რაც შეეხება ეს ორი სიტყვით ჩვენს სპონსორულ ნივთებს და მოდით გადავიდეთ უშუალოდ ჩვენი კამერის ასე თქვათ unboxing-ზე, ყუთის გახსნაზე, ნახოთ მისი კომპლექტაცია და ასე შემდეგ. კარგით, მოდით შევცვალოთ რაკურსი და შევუდგეთ ჩვენს ყუთის გახსნას. ესე იგი მეგობრებო, მოდით შევუდგეთ ხა ყუთის გახსნას, მაგრამ სანამ ყუთს გავხსნით, კიდევ მინდა რომ შეხედოთ, ანუ ახლდა ყუთს, აი ნახეთ აქ. ჩვენი კამერის ღირსებები ასე ვთქვათ 4K გადაღება, რა თქმა უნდა, Wi-Fi, ამას მე გაჩვენებ თუ რაში არის საჭირო Wi-Fi. ასევე შესაძლებლობა გვაქვს 30 მეტრ სიღრმეზე წყალქვეშ. ის დაივინდით ხარ და გავებული ალბათ, მაგათ გამოვადგებათ, თორე ეხლა ჩვეულებრივ პირობებში 30 მეტრზე არ ყვინთებთ ჩვენ, რა ხოლმე ხარ. ესეთ შესაძლებლობა გვაქვს და ეს ძალიან კარგია მეგობრებო, ასევე time-lapse, ეს ისეთი არაფერი. აქ კვლავ 4K, 30 მეტრი როგორც გითხარით, გაშლის კუთხე აქვს 170 გრადუსი მეგობრებო და ელემენტის მოცულობა არის 1050 mAh-ში. და მინდა აღვნიშნო მეგობრებო, ამ კამერას აქვს ჩაწერის ფორმატი, ვიდეოს ფორმატი არის H264 და მოკლედ მე მგონი YouTube-ს აქვს ამ ფორმატის მხარდაჭერა, თუ არ ვცდებით მეგობრებო, თუ ვცდები კომენტარებში შემისწორეთ. და მოკლედ მეგობრებო, მოდით გადავიდეთ ახლა უშუალოდ ჩვენს კამერაზე. და ყუთი გამოიყურება აქ მათი საკონტაქტო ინფორმაცია, როგორც ხედავთ, აქ შეგიძლიათ მიწეროთ Facebook-ზე, Twitter-ზე, Google+-ზე და აქ მაილი და ასე შემდეგ. პირველ რიგში ჩვენ რაც გვხდება ეს არის, ესეთი პატარა მისალმების ბუკლეტივით, აქაც საინფორმაციო საკონტაქტო ინფორმაციებია უბრალოდ. Hello, здорово. მოკლედ გადავდოთ ეს გვერდზე და გადავიდეთ ჩვენს კამერაზე მეგობრებო. პირველ რიგში ასე ვთქვათ, ხდება ეს არის მისი დამცავი ჩასადები, ასე ვთქვათ. აქვე მინდა აღვნიშნო, იგივე, GoPro-ს შევადარებ ხოლმე დღეს ამ კამერას, იმიტომ რომ GoPro მაინც ასოცირდება, GoPro, action კამერებში ნამდვილად საუკეთესოა ჩემი აზრით. და მიუხედავად ამისა, რომ ის საუკეთესოა, GoPro-ს არ მოყვება ესეთი აქსესუარები, ჩასადებები, ყოველ შემთხვევაში ჩემს Hero 4 Silver-ს არ მოყვა. არ ვიცი GoPro 5 და 6 როგორ აქვს, მოკლედ გავხსნათ ხუთი, ესეთი სასიამოვნო ზედაპირის ფორმით დამცავია. საკმაოდ ასე ვთქვათ, მყარია და ტრანსპორტირების დროს არ დაგვიზიანდება ჩვენი კამერა. კარგით, მოდით ვნახოთ რა დებს შიგნით. რა კომპლექტაცია გვაქვს და ასე შემდეგ. ნახეთ. $70 კამერას მოყვება ამდენი აქსესუარი. ეხლა ბევრი თქვენგანი იტყვის მეგობრებო, რომ ეს აქსესუარები კაპიკები ღირს, რაშიც გეთანხმებით, მართალია კაპიკები ღირს მეგობრებო, მაგრამ წვრილმანების მიმართ ყურადღება ეს ყოველთვის დასაფასებელია, გინდ რაღაც მართლა ცენტები ღირდეს ეს აქსესუარები. GoPro-საც მოყვება მეგობრებო ეს აქსესუარები, მაგრამ არა ამდენი რაოდენობის. ეს თვითონ კამერა თავის აკვაბოქსში. მოდით კამერა ჯერჯერობით გადავდოთ გვერდზე და გამიხილოთ ჩვენი ასე ვთქვათ აქსესუარები. ეს უამრავი სამაგრები, იქ საჭეზე, იქ ბაიგზე სამაგრები, ჩაფხუტზე და ასე შემდეგ, თქვენ თვითონ ხედავთ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ზომის, ეს შტატივზე დასამაგრებელი, როგორც ხედავთ, ძალიან კარგია. კიდე რაღაც სამაგრი, მოკლედ დიდარი კომპლექტაცია გვაქვს მეგობრებო. ესეთი ტანსაცმელზე ან სადმე მისამაგრებლად შვენიერია. კიდევ ესეთი სამაგრი. სიმართლე გითხრათ, ეს სამაგრები რისთვის არის განკუთვნილი, არ ვიცი ზუსტად, მაგრამ ინსტრუქცია გვაქვს და ამას მე ვნახავთ. ესეთი
მშვენიერი, ასე ვთქვათ, ჩარჩო ჩვენი კამერისთვის და ნუ აქ სტანდარტული სამაგრი, ასე ვთქვათ, შტატივისთვის. ეს ძალიან გამოსადეგი რაღაცაა. ასევე ეს არის აკვაბოქსისთვის უკანა დამცავი, ამას მე გაჩვენებ გადაგოთ გვერდზე. ჩავდოთ. ნუ როგორც გითხარით, ეს არის საჭეზე სამაგრი მანქანის ან ბაიკზე, უფრო ალბათ ბაიკზეა მეგობრებო. როგორც ხედავთ, მშვენიერია, ძალიან კარგია და რაც ბევრ თქვენგანს გაახარეს, მეგობრებო, ეს არის ორი ელემენტი კომპლექტში, ეს ძალიან იშვიათია. ნახეთ. 1050 მილიამპერი მეგობრებო, როგორც გითხარით, აი ესე. ეს ერთი და ნუ ესეც ჩვენი მეორე ელემენტი და საინტერესოა მესამე თუ დევს თვითონ კამერაში, რაღაც ეჭვმება, რომ მესამე აღარ იდევა. მოგეთ ამას ვნახავთ. ხო, ნუ ეს კიდე ყველაფერი არ არის, მეგობრებო, ასე ვქო, მეორე განყოფილებაც აი ეს რაღაც სამაგრი არ ვიცი, ეს აზია სამაგრი, სიმართლე რომ გითხრათ. აი გადავდოთ ეს. აქ გვაქვს ხამუთები, ეგრეთ წოდებული, ზიპები. ნუ რაღაც დასამაგრებლო აქვს, რაღაც 1000 სამაგრია, როგორც გითხარით, 1000 ძალიან ბევრნაირია. ყველა მოთხოვნას დააკმაყოფილებს, ასე ვთქვათ. და ნუ ეს პატარა ტროსი და ეს, ასე ვთქვათ, სტიკერები, სამე დავაკვროთ. კამერა. სტიკერები არის კამერის, არ გეგმოთ რომ რაღაც როგორც ეითს ან მაგალითად სტიკერები არის, ეს არის უბრალოდ სადმე მისაკრობად, ან ჩაფხუძე, ან სადმე აგრეგორატივს. და ნუ რა თქმა უნდა სტანდარტული მიკრო USB, USB-ზე ეს არის დამტენი და ასევე ამის საშუალებით შეგვიძლია გადავყაროთ ჩვენი ვიდეო თუ ფოტო მასალა ჩვენს PC-ზე, კომპიუტერზე. ესეც ესე და როგორც გითხარით, მოყვება ინსტრუქცია. აი ესე. ოპა, ნახე რა. გასაწმენდი ნაჭერის გიჩადეს. ნუ კიდევ ერთხელ მეორე მეგობრებო, ყურადღება დეტალების მიმართ და ეს ძალიან დასაფასებელია. და ნუ აი ჩვენი ინსტრუქცია მეგობრებო, ეს გამოგვადგება იმისათვის, რომ დავერკვეთ თუ რა აქსესუარი რისთვის არის, აი ყველაფერი არის დეტალურად აღწერილი, როგორც ხედავთ, ყველა აქსესუარის, ასე ვთქვათ, დანიშნულება და ყველა აქსესუარი თუ როგორ მაგრდება და ასე შემდეგ. ეს არის ძალიან კარგი. კარგით, მეგობრებო, მოკლედ გადავდოთ ახლა ეს ჩვენი, ასე ვთქვათ, ყუთი გვერდზე და გადავიდეთ უშუალოდ ჩვენს სტუმარზე, ჩვენს კამერაზე, APEMAN A80-ზე, ესეთი მშვენიერი action კამერაა. ნუ სტანდარტული ზომა მგონი, როგორც GoPro-ს. ასევე ამას მე შევადარეთ GoPro-სთანაც ზომების მხრივ და ასევე ვიდეო გადაღებასაც ვნახავთ რა თქმა უნდა. კარგით, მოდით ავაზროთ ახლა ეს ყველა, ასე ვთქვათ, დაკრული დამცავი ფირები. ესე, მშვენიერია და აკვაბოქსი, ვიწვავთ ხოთ. ადვილად იხსნება. აკვაბოქს მერე საკი გამოიხიდა. კიდე დეტალურად უფრო ახლოდან და თვითონ კამერა მეგობრებო, აი ნახეთ. ხო, ნუ სტანდარტული ზომა არის, როგორც გითხარით. აი ესე გამოიყურება, საკმაოდ სიმპათიური კამერაა მეგობრებო, მინდა გითხრათ, აი ეს დამცავი ფირი აქვს, მოდით. დავაძროთ. ნუ ესე, აქ 4K ჩართვის ღილაკი და უკან რაც ყველაზე მთავარია მეგობრებო და რაც ძალიან დიდი პლუსი არის action კამერებისთვის, ეს არის უკან არსებული LCD, ასე ვთქვათ, დისპლეი, რომლის ზომაც არის 2 ინჩი. მოდით ესეც განაცესი დავაძროთ და სად არის ჩვენი GoPro? ოპა, GoPro დაგვაქვს. ცოტა GoPro. აი აქ. აი, ზომები. როგორც გითხარით, ერთ-ერთში მეგობრებო, ზომები არის GoPro-ს. ნუ ოდნავ სკელი არის სისქეში, როგორც ხედავთ. ჩვენი APEMAN-ის კამერა. აი ესე. და GoPro-ს ოდნავ გამოწეული აქვს ეს თვითონ, ნუ თუ შეიძლება დავარქოთ ამას ობიექტივი, რა ვიცი, ობიექტივი რამდენად თქვი ამას არ ვიცი, მაგრამ ნუ აი ეს ზედა მხარე. და უკან. ნუ GoPro ცოტა ხელში უფრო მასიური და მძიმე არის, რა თქმა უნდა, მეგობრებო, ნუ მაინც ახლა GoPro-ა. თქვა GoPro-საც ნუ შევადარებთ, მეგობრებო, არ დაგაუწდეს GoPro ღირს 300-დან $500-მდე, გააჩნია მოდელს და ნუ ეს კამერა ღირს სულ რაღაც $70. და კარგით, გადავიდეთ ახლა
ელემენტზე ნახოთ დევს თუ არა შიგნით ჩვენი ელემენტი იმედი ეხლა არ გავტეხავთ და კარგად ამოვიღებთ მოკლედ მეგობრებო ბევრი ვიწვალეთ თუ ცოტა ვიწვალეთ ნუ გავხსენით აი შევძელით და გავხსენით აი ესეთი ნუ ეს მე მეგონა რომ ზამბარაზე იქნებოდა ეგ წოდებული პრუჟინაზე ასე რომ ვთქვათ მაგრამ არა უბრალოდ აი ესეთი ნუ ეს სიმართლეა ძალიან არ მომეწონა ახლა ესეთი კონსტრუქცია ნუ კაი არა უშავს ვაპატიოთ და ნუ როგორც გითხარით როგორც მეგონა ნუ შემითარდებს ელემენტი და მოდით ჩავდოთ და იმედია დატენილი იქნება აი ესე ესეც ვა ფრთხილად ბიჭო რაღაც ისი პოზე ხართ მეგობრებო რა აი ესე შემორცხვი სიო ესეც ესე მოდით ახლა ჩავთოთ იმედია დატენილი იქნება კი დატენილია და ეგრევე გამოჩნდა ჩვენი გამოსახულება მეგობრებო აი ნახეთ შვენიერია ძალიან კარგია მე ხარ ვიცი კამერაზე როგორ იქნება ეს ნაჩვენები იმედია კარგად იქნება ყველაფერი და მოკლედ მოდით ასე ვთქვათ შევიდეთ მენიუში ვნახოთ თუ რა ხდება როგორ ხდება და ასე შემდეგ так მენიუში შესვლა ხდება ესადე მე მგონი აი ამ ღილაკით mode ღილაკით იგივე ჩართვის ღილაკით ნახოთ არა ნუ აქედან იცვლება ასე ვთქვათ ფოტო რეჟიმზე შეგვიძლია აქედან გადავთოთ უცებ როგორც ხედავთ ხა გადავთეთ ფოტო რეჟიმზე მერე შეგვიძლია გადავთოთ ნუ აქ შეგვიძლია დავათვალიეროთ ჩვენს მიერ გადაღებული ფოტო თუ ვიდეო და ნუ უკვე აქედან ხდება როგორც გითხარით მენიუში შესვლა აქედან ხდება რეზოლუციის არჩევა მეგობრებო როგორც გითხარით ამ კამერას გააჩნია Full HD გადაღება რა თქმა უნდა 60 FPS-ით ასევე გააჩნია QHD მე მგონი ეს არის თუ არ ვცდები 2K და Ultra HD რა თქმა უნდა 4K უკვე 24 FPS-ით აი ესე შვენიერია ძალიან კარგი მონაცემებია ასევე Full HD გვაქვს 30 კადრი წამში შეგვიძლია გადავიღოთ FPS-ით შემდეგ მოდის HD ანუ 720p 120 FPS-ით და ასე შემდეგ აი როგორც ხედავთ ხვევით მიდის კარგი ნუ ჩვენ რაც გვაინტერესებს ეს არის მეგობრებო და უფრო გავრცელებული რაც არის ეს არის Full HD 30 კადრი წამში ავირჩიოთ ჩვენი Full HD აქეთ გვაქვს ჩვენ time-lapse მგონი თუ არ ვცდები არა ეს არის ასე ვთქვათ ვინც ვიდეო რეგისტრატორად გინდათ გამოიყენოთ ეს კამერა ანუ ესეთი შესაძლებლობა გვაქვს აქ ინტერვალები არის მეგობრებო ანუ წერს 3 წუთიან 5 წუთიან და 10 წუთიან პატარა ვიდეოებს და ასევე რაც ძველი ვიდეო იქნება და თუ ამოგვეწურება ჩვენ ასე ვთქვათ მეხსიერება ძველ ვიდეოებს შლის და ახალს გადააწერს ზევიდან ნუ ეს არის ვიდეო რეგისტრატორების ასე ვთქვათ სისტემა როგორც მუშაობს თვითონ რეგისტრატორები კარგით ნუ მე არ მჭირდება ეს რეგისტრატორი ასე რომ ნუ ფუნქციას გამოვთავ აი გვერდზე ღილაკებით ხდება ასე ვთქვათ ნავიგაცია მენიუში აქ არ გვაქვს ჩვენ touch screen-ი სამწუხაროდ აი აქედან ხდება როგორც გითხარით ასეთი ორი ღილაკია ზედა და ქვედა ღილაკი კარგი დავუბრუნდეთ ჩვენს მენიუს ასევე რაოდენ გასაკვირის არ უნდა იყოს მეგობრებო ესეთი იაფიან ბიუჯეტურ კამერაში გვაქვს სტაბილიზატორი იგივე გიროსკოპი ანუ ეს რა არის მეგობრებო ეს არის აი მაგალითად თუ გავბივართ ან ცოტა ისეთ მანქანაში ვზივართ ცოტა ისეთი ხოაზე ხართ სიარულის დროს ანუ რო არ იყოს ვიდეოში ასე ვთქვათ ნუ ხომ მიხდით ასაც გულისხმობ ანუ ეს არის ასე ვთქვათ სტაბილიზატორი ამას მე გაჩვენებთ მეგობრებო და რაც ყველაზე მთავარია მეგობრებო ის დამოვიწოდა ანუ SD ბარათების ხარდაჭერა გვაქვს მეგობრებო ესეთი მიკრო SD ბარათების ხარდაჭერა მაქსიმალური მოცულობის 120 გიგაბაიტამდე და გაითვალისწინეთ მეგობრებო დაგჭირდებათ სწრაფი წაკითხვის მონაცემებით SD ბარათები, იმიტომ რომ ნუ წინააღმდეგ შემთხვევაში არ ვიცი, ან ხარისხი იქნება ცუდი, ან საერთოდ არ ემუშავებს და ასე შემდეგ და ეს გაითვალისწინეთ მეგობრებო. ნუ არ ღირს ძვირი ახლა ეს SD ბარათები, ასე რომ ნუ ეს პრობლემა არ უნდა იყოს. ჯდება ესეთ ბუდეში, რომელიც გვაქვს ეს გვერდზე მშვენივრად, მაგრამ ერთი რაც არ მომეწონა მეგობრებო, ეგ რო არ აქვს დამცავი, ასე ვთქვათ, რამე პლასტმასოვანი და ეგეთი რეზინიდან რამე
ნუ აქ გვაქვს SD ბარათის ბუდე, აქ არის USB ბუდე, საიდანაც ვწენით და ქვევით არის თუ არ ვწდები გარე მიკროფონის კონექტორი. ესე იგი მეგობრებო, გავმიხილეთ ჩვენი action კამერის, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად მენიუ, მეტნაკლებად გავმიხილეთ. ესე იგი მეგობრებო, ახლა უკვე გადავიდეთ უშუალოდ გადაღების ხარისხზე, რაც ყველაზე მთავარია, რა თქმა უნდა, კამერებში. ვნახოთ თუ როგორ იღებს, როგორ მუშაობს სტაბილიზაცია, გიროსკოპ ფუნქცია და ნუ ყველაფერს ერთად ვნახავთ, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ დაგვჭირდება ესე იგი, აი ეს სამაგრი, ანუ აი ესეთი ეს ჩარჩო, ეხლა გაჩვენებთ ისთვის დაგვჭირდება და აი ესეთი მშვენიერი გადამყვანი ჩვენი selfie ჯოხისთვის. ანუ selfie ჯოხად მე გამოვიყენებ ჩემს GoPro-s selfie ჯოხს. მოვხსნათ. ეს GoPro-s Aquabox-ი, ამას მე უკვე ვიდეოს ბოლოსკენ გაჩვენებთ უფრო დეტალურად, მეგობრებო, შევადარეთ ჩვენი კამერის Aquabox-თან. და ყველაზე მთავარი რაც არის, მეგობრებო, გაითვალისწინეთ და გახსოვდეთ, Aquabox-ში არასდროს არ გადაიღოთ ხოლმე, ასე ვთქვათ, ვლოგები ან რამე მსგავსი ვიდეოები, იმიტომ რომ ნუ Aquabox-ში მაინც მიდის, როგორც ხედავთ, უკან არის დახურული, ასე ვთქვათ, კედელი და ნუ ახშობს ხმას, ძალიან მაგრად ახშობს და ეს გაითვალისწინეთ. და ზუსტად ამიტომ გჭირდება, მეგობრებო, ჩვენ აი ეს ჩარჩო რაც წეგან გაჩვენეთ, იმიტომ რომ გახსნილი არის, აი ხედავთ თუ როგორ არის გახსნილი ყველა მხრიდან და არანაირი წინაღობა აღარ ექნება მიკროფონს და ჩვეულებრივად იწერს უკვე ხმას, ასე რომ ნუ ეს გაითვალისწინეთ, მეგობრებო, მომავალში იცოდეთ რომ ნუ Aquabox-ი თუ არ იღებთ წყალქვეშ ან ნუ რაღაც თავსხმაწვიმაში, მაშინ უმჯობესია რომ გამოიყენოთ მსგავსი ჩარჩოები, მეგობრებო, აი ესეთი. კარგით, ნუ მოკლედ აქ ვიდეო ჩაწერა დაიწყო, როგორც ხედავთ. აი, გვანიშნებს კიდევაც კამერა, ნუ რუსული ენა ავირჩიე და რუსულად, ასე ვთქვათ, გველაპარაკება ჩვენი კამერა, ავირჩევთ ინგლისურად, შესაბამისად ინგლისურ ენაზე მოხდება ეს ყველაფერი. შემდეგ გადავყავს აი ესეთი შესანიშნავი დამჭერით, რომელიც ვიმეორებ არის თვითონ კომპლექტაციაში და უკვე გვექნება ესეთი კონსტრუქცია, რომელსაც უკვე მე უშუალოდ ვამაგრებთ ჩვენს selfie ჯოხთან. ნუ ეგ ზევით არაფერი არ არის დახშული, როგორც ხედავთ, ყველა ღილაკზე მიგვიწვდება ხელი, გვერდზე ზევით წინ, რა თქმა უნდა. და ნუ მოკლედ აი ესეთი აბდულად ვამაგრებთ ამას. ნუ ესეთი მშვენიერი იმენა ვლოგერები გავიჭიდეთ. ნუ მოკლედ შეგვიძლია ესე გადავიღოთ ვლოგები, მიმოხილვები, რა ვიცი, იმიტომ რომ მინდა გითხრათ და შეგახსენოთ, სანამ მე ამ კამერას შევიძენდი Panasonic Lumix F1000. ნუ მე ვიღებდი GoPro-თი, ჩემს ყველა ვლოგსაც გადაღებული მაქვს, ყველა ასე ვთქვათ, ნუ რაღაც ნაწილ ჩელენჯებსაც, საფეხბურთო ჩელენჯებსაც. და მოკლედ რა ვიცი, მე მგონი ხარისხი არც თუ ისე ცუდია, ნუ ერთი რასაც უშივოდი ეს იყო ხმის ხარისხი იყო საშინელი, მეგობრებო. ასე რომ ნუ მოკლედ ხმას თუ არ ჩავთვლით, ყველაფერი იქნება იდეალური და აქაც დარწმუნებული ვარ, რომ ხმა არ ექნება, ნუ მეტნაკლებად ნახოთ მოკლედ. ნუ GoPro-ში ყოველ შემთხვევაში ხმა არ მოგწონს და ამაშიც ალბათ იგივე მდგომარეობა იქნება. კარგით, მეგობრებო, მოდით ახლა უკვე გადავიდეთ ჩვენი კამერიდან და უკვე ჩართვა, ასე ვთქვათ, პატარა ჭრას გავაკეთებ და უკვე ჩვენი Apeman A80 კამერით დაგიბრუნდებით, ასე რომ მოდით ნახოთ, როგორი ხარისხით იღებს ჩვენი ეს ნაკები კამერა. მოკლედ წავიდა. ესე იგი, მეგობრებო, დაგიბრუნდით უკვე ოღონდ ჩვენი კამერით ხდება გადაღება Apeman-ის კამერით და რა ვიცი, ერთად ნახოთ მე ხარისხი, ხა სიმართლე გითხრათ, მე არ შემოწმებია წინათ წარი ხაპირovat ვიღებ და ნუ ნახავ მეც ხარის, ძალიან მაინტერესებს. ნუ ეს ჩემი ოთახი, ყველაზე ხარ კამერა, კომპიუტერი ჟენია. ნუ ოთახშიც საინტერესოა თუ როგორ იღებს, აქ ცოტა განათების მხრივ ვორთეშუქის ჩავაქვით. ცოტა ესე ნუ სიგნალებში არ ვიცი ხამდე კარგად გადაიღებს. ნუ მოკლედ გარეთაც გავიდეთ, მეგობრებო, ახლა გავალთ ეზოში, ვიყოფებით წნეთში, ჩემ ძაღლებსაც გაჩვენებთ და ნუ მოკლედ იმედია მოგეწონებათ. და რაც ყველაზე მაგრად მაინტერესებს, ეს არის სტაბილიზაცია, იმიტომ რომ ძალიან გამოგვიყვება სტაბილიზაცია ესეთ ბიუჯეტურ კამერაში. მოკლედ გავიდეთ გარეთ და ვნახოთ, როგორ გაახსნოს თავს ჩვენი კამერა. ესე იგი, მეგობრებო, აი გამოვიდეთ ეზოში. ესეც ჩემი ძაღლები. Husky და Laika. უაზი. Wolfie. ესო.
ჩვენია. ნუ ეს ხა დაგვიბრეთ, მაგრამ ნუ ესეთი 2-4 ფეხა მეგობარი ყავს. ნუ მესამე პატარა ძაღლი აქ არ არის, საფუხალ, სწორი მაგასაც დაჩვენი. კარგით, ნუ მოკლედ რაც შეეხება ვიდეოს ხარისხს, თქვენ თვითონ ნახეთ. შეაფასეთ. განათებულ პირობებში, ასე რომ ვთქვათ. ასე გამოიყურება. მენა ბოტანიკური ბაღი მეგობრებო. ნუ ესეთი რა ვიმედია კარგი ხარისხი იქნება მეგობრებო, რა ვიცი. თქვენ თუნდაც მე დაწერეთ კომენტარებში და გავიაროთ. და ნუ აი ახლა უკვე შევამოწმოთ მეგობრებო ჩვენი სტაბილიზაცია თუ როგორ მუშაობს. ანუ ვიდეო იქნება სტაბილიზაციით, ანუ ფერითაც ეწერება ვისაც ყველაზე ხარო თვალნათლივ ჩანდეს. ანუ სტაბილიზაციით და სტაბილიზაციის გარეშე. ცოტა გავიქცევი რაღაც მომაკვეთია აი აქ მაგალითად და ნუ მოკლედ ნახოთ თუ როგორ მკლავდება ჩვენი სტაბილიზაცია თავის ფუნქციას დანიშნულებით. მოკლედ წავიდეთ. ესე იგი მეგობრებო, ახლა გიროსკოპი გამორთულია, ანუ სტაბილიზაცია და მოდით ახლა ცოტა გავიქცეთ აი ესე. აი ესე. ყველაზე ხართ. და მოდით ახლა უკვე ვნახოთ როგორ გაუნკლავდება ამ ყველაფერს ჩვენი ასე ვთქვათ სტაბილიზატორი იგივე გიროსკოპი. ახლა კი ჩართულია მეგობრებო ჩვენი გიროსკოპი და მოდით იგივენაირად წავიძუნძულოთ ამ ვიღარიშობი. რავი ხა მე აქედან ვერაფერს ვერ ვამჩნევ მეგობრებო. ყველაზე ხართ. მაგრამ უფი ის გეშინია. ნუ კამერა დაინახა მეგობრებო რაღაც ეშინია. მიესალმე ბიჭო მაყურებელს. ნუ მოკლედ მეგობრებო, ეს ჩვენი გიროსკოპის ტესტი და ნუ ერთად ვნახოთ. ეხლა ავალ გადავყრი ამ ყველა ფაილს კომპიუტერში და ნუ შევამოწმებ და მოდით ბოლოსთვის, ასე ვთქვათ, დამაგვირგვინებელი ტესტი იქნება უკვე 4K ტესტი. ძალიან მაინტერესებს თუ ნახდათ აქ თუ არა რეალურად 4K, იმიტომ რომ ბევრ იაფასიან ექშენ კამერებს, ასე ვთქვათ, უწერიათ უბრალოდ 4K, მაგრამ სინამდვილეში ამ გაფართოებაზე ვერ იღებენ ეს კამერები. ასე რომ მოდით ახლა 4K-ში გადავიღებთ პატარა ფრაგმენტს და ერთად ვნახოთ როგორ იღებს. იგი მეგობრებო, ახლა გადაღება ხდება 4K-ში, 24 FPS-ით, სამწუხაროდ 30 FPS-ი არა. მithumetes აქ 60 FPS-ი არა ამ კამერას, ნუ გასაგები რატომაც არა აქვს. და მოკლედ რა ვიცი, შევაფასოთ, ცოტა გამოვიაროთ. ნახოთ. აი ესე. ნუ ცოტაკეთ. გადავუღოთ სცენარეებს, რამე. იმედია რომ კარგად გაართმევს თავს ამ 4K-ს. ოპა, გვარდები რამე. შვენიერი. იმენა გეონები ბოტანიკური ბაღი უნდა გავხსნათ. Goles Place ბაღი. ოაზე. ოპ. უფი. არა, სკათ კამერის ეშინია მეგობრებო, კომპლექსები. так, ну კარგით მეგობრებო, ეს ჩვენი ვიდეოს ტესტი, მოვჩეთ ამით. და უკვე გადავიდეთ ახლა საბოლოო შეფასებაზე, საბოლოო შეჯამებაზე. და ნუ გეტყვით ღირს თუ არა ეს კამერა ნამდვილად $70 და ღირს თუ არა ნამდვილად რომ იყიდა. მოკლედ წავიდეთ. ესე იგი მეგობრებო, ვნახეთ ტესტები. ხოაზე ხართ, ვნახეთ როგორ იღებს ეს კამერა და რა შეიძლება ითქვას. მოდი ჯერ Aquabox გაჩვენებთ ახლოდან და მე უკვე გადავიდეთ ჩვენს, ასე ვთქვათ, კამერის შეჯამებაზე რა. ხოაზე. კარგით, რა შეეხება Aquabox გამოიყურება. შემდეგნაირად აი ესეთი ჩამკეტით. მოდი ჩავსვათ ბიჭო. ხოაზე ხართ. ესეთი. ძალიან ადვილად იხსნება და ძალიან საიმედოდ გამოიყურება, რაც ყველაზე მთავარია Aquabox-ებში მეგობრებო. იმიტომ რომ ნუ Aquabox-მა თუ გააპარა, სიო, ხოაზე ხართ. ნუ ხდება ესე. სტანდარტულად მეგობრებო, არ გაგიჭირდებათ ამას, არანაირი ტუტორიალი არ ჭირდება და ახსნა. აი ამას მიხვდება ნებისმიერი ადამიანი თუ როგორ ჭდება Aquabox-ში ჩვენი კამერა. გამოიყურება აი ესე, საკმაოდ მასიურად გამოიყურება. მოდით ჩემს GoPro-საც ჩავდებ Aquabox-ში და ნუ უბრალოდ რომ წარმოდგენა გქონდეთ თუ როგორ განსხვავდება ზომებში და ასე შემდეგ. ნუ GoPro-ზე დიდია Aquabox-ით. მიხედავთ. აი ესე. ასე რომ
ესე მშვენივრად გამოიყურება. ხო, გადავდოთ ჩვენი GoPro გვერდზე. ასევე მეგობრებო, გვაქვს წვდომა ყველა ღილაკთან, მეგობრებო, ანუ არ გსხუდავს ჩვენი საკვალბოქსი, ეს ბუნებრივიც არის. ანუ აქ ჩართვის ღილაკი ჩვეულებრივად ფუნქციონირებს, ასევე გვერდითა ნავიგაციის ღილაკები მენიუში და რა თქმა უნდა გადაღების ღილაკი ზევით. და უკან ეს დაცულია მეგობრებო და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, როცა დააპირებთ გადაღებას ან რამე სახის ვიდეოს, ან vlogs, ან თუნდაც მიმოხილვას ან არა აქვს მნიშვნელობა რამე სახის ვიდეოს, aquabox-ი შეეცადეთ არ გამოიყენოთ მეგობრებო, ან ცალკე შეიძინეთ ესეთი ღია, ასე ვთქვათ, კედელი. სამწუხაროდ ამ კამერას არ მოყვა ღია კედელი, მოყვა ასე ვთქვათ სათადარიგო კედელი, იგივე ესეც დახურული ტიპის. წეს თუ დამოყოლოდა ღია GoPro-ს ესე მოყვა, ღია და დახურული, მაგრამ ამას ორივე დახურული მოყვა, მაგრამ ეს არ არის პრობლემა მეგობრებო, იყიდება, ან უბრალოდ გამოიყენეთ აი ესეთი მშვენიერი ჩარჩო, რომელიც გვაქვს კომპლექტში. ანუ პრობლემას არ წარმოადგენს. ესე იგი, რა შემიძლია ვთქვა ამ კამერაზე? კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს კამერა ხის $70 მეგობრებო. დამეთანხმებით ალბათ ეს არის თუ ისე ძალიან რაღაც სასწაული დიდი თანხა არის, კამერისთვის ყოველ შემთხვევაში. მაგრამ არიან ალბათ მეგობრებო, ადამიანები, ვისთვისაც მაინც მიუღებელი ფასი იქნება ეს $70, ეს გასაგებიც არის. იმიტომ რომ action კამერები ასევე არის $30-იანებიც, არის $40-იანებიც და ასე შემდეგ. მაგრამ ეს არის შუალედი, ასე ვთქვათ, ძალიან იაფიანებსა და აი შუალედია რა, მოკლედ რო ვთქვათ, აი ეს ჩვენი A80 და რა შემიძლია თქვა ვიდეოს გადაღების ხარისხზე მეგობრებო. ესე იგი, არის საშუალო დონის, არ არის რაღაცა საოცარი, ნამდვილად არ არის მეგობრებო. რა თქმა უნდა GoPro-ს ახლა ვერ შეედრება, GoPro-ა მაინც. არის საშუალო ხარისხის კამერა. საშუალო ხარისხის კამერა დამწყებებს გამოგადგებათ მეგობრებო. თან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ღირს ძალიან ძვირი, არც დაგენანებათ ასე ვთქვათ, აი ცოტა ან რომ გაგიტყდეთ სიტყვაზე ან რაღაცა. ეს სახმარად არის, აი პრაქტიკული, ყოველდღიურად რამე აკეთებთ, რაღაც ყველაზე ხართ. მაგრამ მინუსი არის მეგობრებო ის ერთი, რომ 4K-ს იღებს, მაგრამ ძალიან ასე ვთქვათ, ეხლა არ ვიცი მე როგორ გითხრათ, აი ნელი არის. ანუ თვითონ 24 FPS-ი კი წერია, მაგრამ დაახლოებით ალბათ 10-15 FPS-ი თუ იქნება, ანუ ვერ უმკლავდება 4K-ს. რო სუსტი არის 4K-სთვის ეს კამერა, მაგრამ Full HD-ს მეტნაკლებად ნორმალურად, მიკროფონის ხარისხიც დამაკმაყოფილებელი აქვს. მე ვიცოდი რომ არ იქნებოდა რაღაც სასწაული მიკროფონი, არ იქნებოდა სასწაული მიკროფონი ამ კამერას, მაგრამ დამაკმაყოფილებელია მეგობრებო. სტაბილიზაცია, სიმართლე გითხრათ, რაღაც სასწაული შედეგი ვერ მოგწვა ჩვენ ამ სტაბილიზაციამ, მაგრამ ძალიან კარგი ფაქტია ის, რომ ამ კამერაში სტაბილიზაცია გვაქვს. რაღაცას მაინც, ასე ვთქვათ, არბილებს ჩვენს ამ მოძრაობებს, სირბილის დროს, ან თუნდაც სიარულის დროს, ან მანქანით გადაადგილების დროს, რაღაცას დაგვეხმარება მეგობრებო, ამაში დარწმუნებული ვარ. რაც შეეხება ასევე სულ დამოვისთა მეგობრებო, ამ კამერას აქვს ციფრული ზუმი. ხოაზე ხარ. ციფრული ზუმი აქვს 4ჯერადი. და ეხლა ზუმი, კარგია ზუმი, მაგრამ მიახლოების დროს ცოტა ეკარგება ხარისხი, ესეც გაითვალისწინეთ. ასე რომ სულ ეს იყო ამ კამერაზე მეგობრებო. იყიდოთ თუ არა ეს უკვე თქვენი გადასაწყვეტია, მე შევეცადე რომ მეტნაკლებად მეჩვენებინა ამ კამერის პლუსების და ასევე მინუსებიც. რაც შეეხება Wi-Fi-ს, კიდე მოვიწყდებოდა. Wi-Fi ვერ დავაკავშირე მეგობრებო, სამწუხაროდ. მაგრამ სიმართლეს გეტყვით, ეს არ წარმოადგენს რაღაც სასწაულ პრობლემას, ეს ალბათ შეიძლება იყოს ჩემი ამ ეგზემპლარის ბრალი, ან შეიძლება არ იყოს საერთოდ არაფრის ბრალი და მე ვერ დავაკავშირე. ყველაზე ხართ, მაგრამ ეს Wi-Fi ფუნქცია რაღაც სასწაულს არაფერს არ გვაძლევს, იმიტომ რომ GoPro-საც აქვს იგივე ფუნქცია, ასევე ჩემს Panasonic-ის კამერასაც, მაგრამ ინტერესის გამო ჩავხდე 1-2ჯერ და იმის მერე საერთოდ აღარ ჩამეთვია ეს ფუნქცია, ასე რომ ეს ფუნქცია მთლად ისეთი რაღაც საგანგაშოც არ არის მეგობრებო. ასე რომ ამ მინუსებს რო არ მეთქვა, არ შეიძლებოდა, Wi-Fi ვერ დავაკავშირე. ესეც გაითვალისწინეთ. ხო, მოკლედ, შევაჯამოთ ახლა რა, შევაჯამოთ. საერთო ჯამში ნამდვილად კარგი კამერაა მეგობრებო. $70 ღირს, ნამდვილად ღირს. იმიტომ რომ $70 ისეთი თანხა არ არის, რომ რაღაც სასწაული შედეგები მოთხოვოთ ჩვენ ამ action კამერას. ასე რომ გაითვალისწინეთ მეგობრებო, დამწყებებს ჩემი აზრით რომ გამოგადგებათ.
ჰოაზე ხართ და ნუ სულ ეს იყო. იმედია მოგეწონებათ, მომავალში უფრო მეტი და მეტი მიმოხილვები წამოვა ახლა და ნუ დაწერეთ თქვენი აზრით კომენტარებში მეგობრებო, იმიტომ რომ ძალიან მაინტერესებს რას ფიქრობთ თქვენ ამ კამერაზე, კიდევ ერთხელ გაჩვენეთ ახლოდან. და ვისაც დაგაინტერესებთ ეს კამერა, ან შეძენა მოგინდებათ, ვიდეოს აღწერის ქვეშ დავტოვებ ამ კამერის, ასე ვთქვათ, ვებსაიტს და ნუ Amazon-ის ლინკს გადადით და ნუ ვინც მსურველი ხართ, შეუკეთეთ, გამოიწერეთ ღირს კიდევ ერთხელ მეორებ $70. და ნუ მოკლედ კიდევ ერთხელ შეგახედებთ კომპლექტაციას და ამით მოვჭეთ ჩვენი მიმოხილვა. აი ესეთი მშვენიერი და მდიდარი კიდევ ერთხელ ვაკეთებ კომპლექტაცია აქვს ჩვენს კამერას. აი ეს. აი ესეთი მშვენიერი ჩასატები. მოკლედ სულ ეს იყო მეგობრებო, ამით მოვჭეთ. დიდი მადლობა ყოველს ყურადღებისთვის. იმედია მოგეწონებათ, იმედია დაგეხმარებათ მეტნაკლებად ეს ჩემი ვიდეო, ნუ კამერის არჩევაში, ნუ ყოველ შემთხვევაში რაღაცა პატარა შთაბეჭდილება მაინც შეგექმნებათ ამ კამერაზე და მსგავსი ტიპის კამერებზე მეგობრებო. გაითვალისწინეთ რომ ამ სეგმენტში, ამ ფასის სეგმენტში სასწაული არ უნდა მოთხოვოთ კამერას. ყველა კამერა იქნება მეტნაკლებად ერთნაირი. საშუალო დონის action კამერები. სულ ეს იყო. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. აბა კარგად.